დეტალები არ არსებობს. როცა საქმე ეხება ადამიანებს, საქართველოს საუკეთესო მოქალაქეებს. მით უფრო როცა საქმე ეხება ქვეყნის ბედს. ამიტომ უკიდურესად მნიშვნელოვანია რომ გავერკვეთ ყველაფერში. ტერმინების ჩათვლით. საქართველოში არ არიან დაკავებულები ქუჩის უკანონო გადაკეთებისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები ნიღბის ტარებისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები ჩაფხუტის ტარებისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები ბანერის გაშლისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები ობიექტების დაკავების მცდელობისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები წვრილმანი ხულიგნობისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები მანდატურის დაუმორჩილებლობისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები საპარლამენტო კომისიაზე გამოუცხადებლობისთვის. საქართველოში არ არიან დაკავებულები არჩევნების შედეგების არცნობისთვის. ყველა ვინ ზის რუსი ბორიას ტირანიასთან ბრძოლისთვის. სხვანაირად შეგიძლიათ ახლა ეს წაიკითხოთ. პუტინთან ბრძოლისთვის საქართველოში. არც ერთი არაა ხულიგანი, მეტიც, არც ერთი არაა კანონის, მით უფრო კონსტიტუციის დამრღვევი. და კიდევ უფრო მეტი. სწორედ ისინი იცავენ კონსტიტუციას, დამოუკიდებლობის აღდგენის დეკლარაციასა და სახელმწიფოს საბაზისო პრინციპებს. ქვეყნის დამოუკიდებლობას, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, სამართლიანი სასამართლოს უფლებას, კონსტიტუციაში ჩაწერილ ქვეყნის ევროატლანტიკურ მომავალს. აი ეს ადამიანები იცავენ ამ ყველაფერს. იცავენ საკუთარი თავისუფლების ფასად. საკუთარი ჯანმრთელობის ფასად. საკუთარი ცხოვრებისეული დრამების ფასად. საკუთარ შვილებთან და საყვარელ ადამიანებთან განშორების ფასად. ეს ადამიანები იცავენ განათლების ევროპულ სტრუქტურას, რომელსაც თქვენ ან თქვენ შვილებს თუ ჩემი ასაკის ხართ, ან თქვენ შვილიშვილებს თუ ჩემზე უფროსები ხართ კიდევ, გაძლევთ ევროპული სიკეთის გამოყენების საშუალებას, ევროპაში სწავლის, სტაჟირების შანსს. ეს ადამიანები იცავენ უნივერსიტეტებს გაყიდვისგან და მათ ნაცვლად ცათამბჯენი ბეტონის კორპუსების ჩატქმისგან. ეს ადამიანები იცავენ თქვენს შანსს, ხვალად შეძლოთ განსხვავებული აზრის მოსმენაცა და გამოთქმაც. ეს ადამიანები იცავენ თქვენს შანსს, ხვალ არ კი არა, აღარ გაიღვიძოთ ჩელიაბინსკსა და ფენიანში. ესენი იცავენ თავიანთ შვილებს, ანუ თქვენს შვილიშვილებს, რომ თქვენგან განსხვავებით იყვნენ სრულფასოვანი ევროპელები. უფლებებით, ცხოვრების დონით და დაცულობით ევროპელები, პასპორტით ევროპელები. იცავენ ამ ქვეყანას, რომ ევროპაზე ოცნება გულში არ შეინახონ მაშინ, როცა გულს ზემოდან გულის ჯიბეში შეინახავენ საბჭოთა ან რუსულ პასპორტს. ეს ყველაფერი რომ არ უნდათ, იმიტომ მიდიან ნებაყოფლობით გისოსებს მიღმენ. თქვენთვის, აი, ზუსტად თქვენთვის. ამიტომ ესენი არ არიან დაკავებულები, ესენი არ არიან ადმინისტრაციული თუ სისხლის სამართლის მუხლებით მსჯავრდებულები. არავინ, ჩემი მეგობრები, კოლეგები, არა კოლეგები, ნაცნობები, უცნობები, ესენი არიან ბორიას ტყვეები, პუტინის მძევლები. მათი ბრძოლა ჩაიწერება ისტორიის სახელმძღვანელოებში. თქვენი დუმილი კი რასაც არ უნდა ფიქრობდეთ ახლა გულში ჩაიწერება პუტინის გამარჯვებათა სიაში. აჰა, საქართველოსა და ქართველებიც დაბრუნდნენ в родную гавань. Возвращаются в родную гавань.